მე უკვე შვილს მიმართ გამეჩა ძალიან დიდი სიმპათია მაშინ, როცა უკვე რო იცვლებდნენ და ცრემლები რო წამოვიდა და ვირძენი მაშინ აი კეთილშობილი ადამიანი, რომელმაც ცრემლი ვერ შეიკავა, პასიურ ცრემლს ვერ შეიკავებს, სიხარულის ცრემლს, ის უკვე კაცია. და მეორე ხა, თემა მსოფლიომ ნახა, რომ პროცენტულად ვერც ერთმა ვერ აჯობა ილია მეორეს მის გასვენების პროცესიაში. ვერც ერთმა იმან, რა ქვია, ვატიკანის პაპმა მაგდენი ხალხი პროცენტულად არ დასწრებია გასვენებას და არ უგლოვია თავისი პატრიარქი. ეს დიდი სიყვარული ჩვენმა პატრიარქმა დაიმსახურა საქართველოში, გასაგებია, მაგრამ მსოფლიოში რა გზით მოიპოვა ეს? მსოფლიოში მოიპოვა მხოლოდ ერთი გზით. ჭკუა და გონება და სული, ეს არის გამორწყინებული მზე, რომელიც სამყაროს ათმობს. აი, ამით თქვენ იცნობდით პირადად პატრიარქს? ძალიან ახლოს ვიცნობდი. და ერთხელ ისეც მოხდა, რომ რაღაცა მე გინებები ვიცი ხოლმე და რაღაცა წამომცა და რა შვებიო. და აი ყველა ვიცი ისე თქვენ როცა გადა ხელი გადამდე ესე და იმათ უთხრა, უხდება ამას გინება, შეიგინო. აი თავდან მოვხდები რა. ეს იყო კეთილშობილების განსახილვა.